Ახლაც ჩვენი სტუმარია ადამიანი, რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ არაფრითად დაუშვებდა რომეოს და ჯულიეტას ქორწინებას. საქართველოს პარლამენტის დეპუტატი, ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელები ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე, ქალბატონი თამარ კორძაია. გამარჯობა, ქალბატონი დაბრძანდი. როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? ნაც მე მაგალითად გააჩნია როგორ ვიქნები აი ამ კანონპროექტის მიღების შემდეგ. ესე იგი, რომ დავიწყოთ, პარლამენტმა პირველი მოსმენი დაამტკიცა თქვენივე ინიციატივით კანონპროექტი, რომლის მიხედვით 16 წლის ასაკამდე გოგონებს ეგრძალებათ დაქორწინება. ჩემი ინიციატივით ეს არ მომხდარა, მინდა გითხრათ, რომ ეს წინადადება წამოვიდა სახალხო დამცველის მხრიდან, მან წარმოადგინა საკანონმდებლო წინადადება. რომელსაც მე აბსოლუტურად ვიზიარებ და სადღაც მწყინს კიდევაც რომ დამასწრო. მაგრამ ეს არის რომ სახალხო დამცველის წინადადება გაიზიარა იურიდიულმა კომიტეტმა და იურიდიული კომიტეტის სახელით არის ეს ინიციატივა წარმოდგენილი. უბრალოდ მე ვახდენ თქვათ ამის წარმოდგენას და პრეზენტაციას პარლამენტში. და საქმე ეხება არა თუ 16 წლამდე, არამედ 18 წლამდე ქორწინებას. 18 წლამდე. და არა 16-დან 16 წლამდე ინფორმაცია იყო მოსული. 16-დან 18 წლამდე იყო დაშვებული საქართველოს სამოქალაქო კოდექსის თანახმად. 16 წელს ქვევით ასაკის არასრულწლოვანის დაქორწინება არ შეიძლებოდა არც აქამდე. ეხლა რამ განაპირობა ამ წინადადების წარმოდგენას? რატომ გახდა ასეთი აქტუალური? რატომ გახდა ასეთი აქტუალური ეს საკითხი? მე აქ მოვიტანე ასეთი მართალი აქ პატარა ბავშვი ახატია, მაგრამ ეს არის ბავშვის უფლებათა კონვენცია, რომელიც ამბობს, რომ თურმე ბავშვი არის 18 წლამდე ასაკის ადამიანი. Ну, гаачни ახლა, ჩემ დროს მაგათად 40 წლის ვიყავი, მაგრამ ბავშვად ვიდა დედაჩემ. Он ведь упрогет. ჩემთანაც მოდიან მოქალაქეები, რომლებიც მეუბნებიან, რომ იცით რა, ჩემი შვილი, ჩემი ბავშვი და ესა რა ქვია, სამსახურს ეძებს და რო ვეკითხები, ეს ბავშვი არის 35-40 წლის ადამიანი, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, ანუ კონვენციის თანახმად ბავშვად ითვლება 18 წლამდე ასაკის ადამიანი. და ეს კონვენცია ამბობს ესეთ რამებს, რომ ბავშვს აქვს თურმე ჭეშმარიტი ინტერესები უნდა გავითვალისწინოთ ბავშვის. ბავშვს აქვს ასევე განსაკუთრებული უფლება, რომ პატივისცემ მის ასე ვთქვათ ცხოვრებას, შეინარჩუნოს თავისი ინდივიდუალობა. და როდესაც ადამიანი 16 წლის ასაკის მიღწეული თხოვდება, ის ჯერ კიდევ არის ბავშვი და მის ინდივიდუალობაზე საუბარი სხვა ოჯახში უკვე ცოტა რთული სამსჯელოა. და აქ არის ძალიან ბევრი პრინციპი. საკანონმდებლო დონეზე ქორწინების დაშვება 18 წლამდე ნიშნავს იმას, რომ საერთოდ არ სითვეწინააღმდეგებით ბავშვის უფლებებს. აქედან გამომდინარე, სახალხო და არა მხოლოდ ეს, სახალხო დამცველმა მოიტანა არაერთი მაგალითი, როდესაც საქართველოში მშობლები ბოროტას არგებლობდნენ, თქო აი ამ თავიანთი უფლებით. ახლა რას გულისხმობ ამაში? სამოქალაქო კოდექსის თანახმად 16-დან 18 წლამდე არასრულწლოვანების ქორწინება დაიშვებოდა იმ შემთხვევაში, თუ არსებობდა მშობლების თანხმობა ან სხვა პატივსადები მიზეზით სასამართლო გადაწყვეტილებით. და პრაქტიკა მაჩვენა, რომ მაგალითად საქართველოში წლის განმავლობაში 7000-ზე მეტი არასრულწლოვანი წყვეტდა ზოგად განათლებას. ეს ბევრია თუ ცოტა? ეს საკმაოდ ბევრია ჩვენისთან და ქვეყნისათვის. პრაქტიკამ ასევე აჩვენა და ჩვენ ძალიან ბევრ მეცნიერს ველაპარაკეთ ამასთან დაკავშირებით და თქვენს, რომ რეპროდუქციული ჯანმრთელობის თვალსაზრისით გოგონა, რომელიც 16 წლის ასაკში ცხოვრობდა, დააჩენს შვილს სამომავლოდ მას გაცილებით ნაკლები შესაძლებლობა აქვს მრავალშვილიანი დედა იყოს, ვიდრე სრულწლოვანების ასაკში. ეს დემოგრაფების მიერ მოწოდებული ინფორმაცია. არაფერს ვლაპარაკობთ იმაზე, რომ როგორც გოგონა ასე გოგონები ასე ვაჟებიც კარგავენ განათლების შესაძლებლობას, განათლების მიღების შესაძლებლობას, თავისუფალი განვითარების შესაძლებლობას, იმიტომ რომ ზედმეტ ვალდებულებებს იყიდებენ ცხოვრებაში და კიდევ უფრო მეტიც, რა თქმა უნდა, სისხლის სამართლებრივადაც იძულებითი ქორწინება დასჯადი მოქმედებაა, მაგრამ ანებთან მიმართებაშია. მაშინაც ისინი გამოხატავენ თანხმობას, შეიძლება ეს იყოს, ჩვენ ვიცით, რომ ბავშვი, იმიტომ არის 18 წლამდე, რომ ის სრულიად ჩამოყალიბებული არ არის გონებრივი და განვითარების თვალსაზრისით, იგივე ფიზიკური განვითარების თვალსაზრისით. ამიტომაც სახალხო დამცველმა შემოგთავაზა ცვლილებები ამ კანონში. ეხლა რას ითვალისწინებს ეს ცვლილება? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს ცვლილებები არის გარდამავალი პერიოდის. ანუ და ითვალისწინებს 17-დან 18 წლამდე არასრულწლოვანის ქორწინების ნებართვას მხოლოდ სასამართლოს თანხმობის არსებობის შემთხვევაში. ანუ მშობლების თანხმობა უკვე არ არის არსებითი.
და მშობლების თანხმობით შეუძლებელი იქნება დაქორწინება. აქ არსებითია ის, რომ სასამართლომ უნდა გაითვალისწინოს შემდეგი გარემოება. ნამდვილად სურთ თუ არა და ნამდვილი ნების საფუძვზე ვინმე ხო არ აიძულებს ქორწინებას, ეს ერთი და მეორე აუცილებელია, რომ ბავშვი ჰყავდეთ ამ შემთხვევაში. ესეც არის გარდამავალი ერთწლიანი პერიოდი. ეს შემოგვთავაზეს ჩვენივე პარლამენტის წევრებმა, ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მკაცრი ინტერვენცია არ მოახდინოთ ჩვენ სამოზოგადოების ცხოვრებაში და 2017 წლის 1 იანვრიდან ჩვენ თავაზობთ 18 წლამდე საერთოდ არ იქნება ქორწინების რეგისტრაცია. და მაგრამ მინდა რაც ძალიან მაინტერესებს, რამდენად შეეხებათ ეს კანონი იმათ, რომლებმაც უკვე მოასწრეს დაქორწინება? არა, იმათ ნამდვილად არ შეეხებათ. დიახ, ეს ამ შემდეგ არ დაიჯერებულა. არა, რა თქმა უნდა, ეს მათ არ შე, ეს საშიშო დენდი აქვს ვადა ამბავს. არა, უკაცრავად, ეს საშილსაც არ ითვალისწინებს. ეს ითვალისწინებს მომავალში ქორწინების რეგისტრაციის შეუძლებლობას. ანუ ასე თქვა, საქორწინო რეგისტრაციას ეს არ ცელდება პირად ურთიერთობებზე. პარლამენტი ამ პრობლემას აგვარებს იმ ფარგლებში, რისი უფლებამოსილებაც მას აქვს. ამის იქით პარლამენტი ვერ შეიჭრება ვერავის პირად ცხოვრებაში. შესაბამისად, ეს კანონი ითვალისწინებს და მე იმედი მაქვს, რომ ახალწლამდე მოასწრებს 2016-დან 2017 წლის 1 იანვრამდე 17-დან 18 წლამდე ასაკის არასრულწლოვანების ქორწინება სასამართლოს თანხმობით, ხოლო 2017-დან უკვე შესაძლებელი იქნება მხოლოდ და მხოლოდ სრულწლოვანების ასაკში. ეხლა რა მნიშვნელობა აქვს კიდევ ამას? ქორწინების რეგისტრაცია ეს არის სამოქალაქო სამართლებრივი გარიგება და ეს უკავშირდება ქონებრივ ურთიერთობებს, რაც შეეხება შვილებს და პირად არჩი და ამიტომ ხელისუფლებამ გამოხატა მზაობა ის, რომ მან მიმართოს ყველა ძალას პარლამენტმა ამ შემთხვევაში, მიხმაროს ყველა ღონე იმისათვის, რომ მაქსიმალურად დაიცოს არასრულწლოვანთა ბავშვის ინტერესები საქართველოში. ქაბატონ თამარ, მე მაქვს შემხედრი კანონპროექტი, ასე ვთქვათ. აი, ასე შეიძლება გამოიგონოთ ისეთი დავამტკიცოთ ისეთ კანონპროექტი, რომ 25 წლამდე აუცილებლად უნდა გავათხოვოთ ქალი, თორე დაიჯება ის კანონით და 30 წლამდე მამაკაცმა მოიყვანოს ორი აუცილებლად, თორე კანონი რატომაც არა. საიდან მოგივიდეთ? საიდან მოგივიდეთ? ეს უკვე დისკრიმინაციულია, ამას ვერავითარ მე თქვენზე. და მე ვარ დისკრიმინატორი ასეთ შემთხვევაში. ნამდვილად, იმიტომ რომ 18 წლიდან ადამიანს აქვს თავისუფალი ნება და მაგრამ არაკორექტულად ვიქცევს შემო ქალბატონო თამარ. რა გითხრა, ძალიან ამომწურავა, ძალიან ლამაზად და ძალიან მშვენივრად გადმოგვეცით ის კანონპროექტი ყოველ შემთხვევაში. მე ყველაფერი გავიგე, რასაც იყო საუბარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით აქ ჩვენთან ხარ და ძალიან საინტერესო საუბარი ქონდა. ეს გახლავთ ქალბატონი თამარ კორზაია, ახალი კანონპროექტის ავტორი.